10 წლის იუბილესთან დაკავშირებით ლაგოდეხის ნაკრძალს გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგოლაძე, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის წევრები და დაცული ტერიტორიების სააგენტოს უფროსი გიორგი შაუნაძე სტუმრობდნენ. სტუმრებმა ნაკრძალის ტერიტორია დაათვალიერეს და ადგილობრივ მოსახლეობასაც შეხვდნენ. მინისტრის განცხადებით, ლაგოდეხის ნაკრძალის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის ბიუჯეტიდან გამოყოფილია საჭირო თანხები. Танхები არის ჩადებული ბიუჯეტში იმისთვის რომ დავეხმაროთ ლაგოდეხს და შესაბამისად დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორების რაოდენობის გაზრდა ეს არაპირდაპირად აისახება ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობაზეც რადგან აქ ჩამოსული ვიზიტორი შემდეგ სასტუმროთ სხვა სერვისებისთვის ადგილობრივი მოსახლეობისგან მიღებულ მომსახურებით შეიძლება ვისარგებლოს და შესაბამისად ეს მათ მდგომარეობას მეტნაკლებად გაუმჯობესებს კომიტეტმა დაიწყო უკვე ფიქრი იმაზე რომ რამდენიმე მიმართულებით გამკაცრდეს ჯარიმები და სასჯელი ზოგადად იმ დარღვევებისთვის, რომელსაც ჩადიან ხოლმე ბრაკონიერები, ლიცენზიანტები გარემოს დაცვის კუთხით.